მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მოხებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი თემატური ტაროს ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. თქვენში წინაშია ოშო ძენ ტარო. შესაბამისად, თქვენთვის გაიშლება დღეს ოშო ძენ ტარო. ასეთ თემაზე. Ასეთ თემაზე, რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი. Რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი. Ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ შემდეგ შეკითხვებს. Ეს შეკითხვები იქნება. Რა ფიქრებთან ერთად ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? Ეხლა ამჯერად მეორე. Რამდენად არის თქვენი ეს ჩანაფიქრი, ანუ რამდენად გეკუთვნით გესმით, აი რამდენად არის თქვენი რა. Აი ხო შეიძლება რაღაცა ადამიანმა მოისურვოს რაღაც მისაკუთრება ვიღაცის იდეის, ვიღაცის გეგმების, ვიღაცის მიზნების, ხო? Აი ეს ჩანაფიქრი რამდენად არის თქვენი. Შემდეგ მესამე. Როგორ ენერგეტიკულ ვიბრაციებს მოიცავს ეს ჩანაფიქრი? Მეოთხე, რა შეიძლება მოგიტანოთ ჩანაფიქრმა? Როგორი ენერგიები? Პოზიტიური ენერგიები თუ ნეგატიური ენერგიები? Ხო შეიძლება ეს ჩანაფიქრი დაუშვათ შეისრულოთ, მაგრამ აი როგორ წარიმართება იმ ჩანაფიქრთან ერთად თქვენი ცხოვრება? ესეც ხო გასათვალისწინებელია. Და შესაბამისად ეს შეკითხვაც მაქედან დაუსვი, რას მოგიტანთ აი ეს ჩანაფიქრი? Რა შეიძლება მოგიტანოთ? მეხუთე. Რა მოსალოდნელ ამბებთან იქნება დაკავშირებული აი ეს ჩანაფიქრები, როცა განხორციელდება. Დაუშვათ თუ განხორციელდა. Და მეექვსე, რას გირჩევთ ტარო, ოშო ძენ ტარო ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება სწორედ თქვენ იყოთ ის, ვისაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია, რაც წამოვა ეხლა რამდენიმე წუთში ტაროდან, ოშო ძენ ტაროდან. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Გაიშლება ორ ვარიანტად. Დაბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ოშო ძენ ტაროს თქვენთვის. Რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? Პირველი. Რა ფიქრებთან ერთად ხედავთ თქვენ აი ეხლა ოშო ძენ ტარო? მეორე. Რამდენად არის თქვენი აი ეს ჩანაფიქრი? Მესამე. Როგორ ენერგეტიკულ ვიბრაციებს მოიცავს თქვენი ჩანაფიქრი? მეოთხე. Რა შეიძლება მოგიტანოთ ჩანაფიქრმა? Როგორი ენერგიები? Როგორი სიტუაციები? აბა ვნახოთ, ესეც მეოთხე. მეხუთე. Რა მოსალოდნელ ამბებთან იქნება დაკავშირებული განხორციელებული ჩანაფიქრი? Ну, ესეც პრინციპში მეოთხეს განმეორება უროთ სხვა ფორმულირებით. Და მეექვსე დაგვრჩა, რას გირჩევთ ტარო ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? რას გირჩევთ ტარო ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? Პირველი. Რა ფიქრებთან ერთად ხედავთ თქვენ ახლა ორაკული? Რა ფიქრებთან? Თქვენი ოცნებები, გამოჩნდა, ჩემო კარგო, თქვენი მომავალი, რომ აი ესე გაქვთ ჩაფიქრებული, შეიძლება ითქვას თქვენი ეს ფიქრები ვიზუალიზაციასავით ჩანს, რომ თქვენ უკვე წარმოდგენილი გაქვთ თქვენი მომავალი, რომ აი ასე იქნებით, ასე და ყველაფერი კარგი გაქვთ წარმოდგენილი ამ თქვენს ჩანაფიქრთან ერთად. Ნახოთ მეორე, რამდენად არის თქვენი აი ეს ჩანაფიქრი, რამდენად გეკუთვნით?
Vom năcot sam arodan. Randinat gegutnit. Chanapikri. Chanapikri ki batono chans tkveni. Chanapikri. Chanapikra da pikrebat. Magram. Magram. Ert kartul filmshi aris goni იცით რომელი ფილმია, რაც გინახავს, ვეღარ ნახავს. ეს რაც გინახავს, ვეღარ ნახავ. გეკუთნის, გეკუთნის, მაგრამ არ გეკუთნის. აი რაღაც ესე. ხომ გახსოვთ ეს მომენტი? ესე იგი, აქ ჩანს ესეთი რაღაცა. Რამდენად არის თქვენი ეს ჩანაფიქრი? იცით რა არის, არ გეწყინოთ, ჩემო კარგო, მაგრამ ცოტა შეუსაბამოა თქვენს სიტუაციასთან, თქვენს არსებულ სიტუაციასთან თქვენი ჩანაფიქრები და თქვენი ფიქრები. Რაღაც ბევრი რამე უნდა შეცვალოთ. Ჯერ მარტო საკუთარ თავში უნდა შეცვალოთ ბევრი რამე იმისათვის, რომ რაღაც მსგავსი მაინც მსგავს რომ მიაღწიოთ, მსგავს ჩანაფიქრს. გესმით? თქვენ ძალიან, როგორც ვთქვა, ამბიციური ხართ, ამბიციური და ფიქრებში, ფიქრებით იღლებით და თქვენი ენერგიები მიდის უფრო მეტად ფიქრებში, ვიდრე საქმის კეთებაში. Amitom jobia rom sakutari tavidan daiqot mushaoba da ragatsebi gardakmnat upro meti pozitivi gchirdebat tken ak chans tkeni stresuli mdgomareoba tkeni depresia tkeni ai chaketiloba sakutar tavshi chaketili khart da ver anvitarebt tkens unarebs tkens unarebs ramdenatats tken undebit upro pikrs გესმით, გაქვთ თქვენ პოტენციალი. გაქვთ თქვენ პოტენციალი, რომ უფრო მეტი მეც მიაღწიოთ თქვენი შესაძლებლობებით და თქვენ არ გჭირდებათ აბსოლუტურად ოცნებები და ამდენი ფიქრები. Თქვენ არ გჭირდებათ ეს ოცნებები. Თქვენ შეგიძლიათ თუ განახორციელოთ უბრალოდ საკუთარი თავიდან უნდა დაიწყოთ მუშაობა. Განთავისუფლდით, გამოანთავისუფლეთ ეს თქვენი ენერგიები და მიმართეთ ძალიან სასარგებლოდ. Საკუთარ თავში აღმოაჩინეთ აი ეს რაღაცა უნარები, რა უნარსაც ჩვენ სამყარო ყოველ ჩვენთაგანს გვჩუქნის დაბადებიდანვე. Აღმოაჩინეთ ეს უნარები, რა უნარი გაქვთ თქვენ, რისი უნარი გაქვთ და განავითარეთ აი ეს უნარები, ჩემო კარგო. Და ჩანს აქ თქვენი, იცით რა ჩანს, ემოციური მდგომარეობა და ზოგჯერ აგრესიული მდგომარეობაც. Აგრესია ეს არის ადამიანის სისუსტე. Სისუსტე როცა ადამიანი გრძნობს რომ ისეთი ვერ არის როგორიც უნდა იყოს, როგორიც ჭირდება ცხოვრებას, აი აქედან ეწყება უკვე აგრესია. Შემდეგ მესამე როგორ ენერგეტიკულ ვიბრაციებს მოიცავს თქვენი ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი კი ბატონო, ფიქრები არის სასწაული და ოცნებები გაქვთ სასწაული. Magram, თქვენ ჩანაფიქრს რომ მიაღწიოთ, აქაც იგივე გაგრძელებას და იგივეს ვიტყოდი, ძალიან ნელა და ძალიან დორეთ მიმდინარეობს თქვენი ცხოვრება და თქვენი ჩანაფიქრი და თქვენი შესაძლებლობები ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან, როგორც დედამიწის პოლუსები, ჩრდილო და სამხრეთ პოლუსი. Უფრო მეტი აქტივობა თქვენთვის საჭირო. მეოთხე. რა შეიძლება მოგიტანოთ ჩანაფიქრი. ახლა ნახე რა ხდება. თქვენ ისეთ სულიერების იმ დონეზე იმყოფებით, რომ როდესაც შეგისრულდეთ ეს ჩანაფიქრი, თქვენ ვერაუბავთ მხარს. შეხუსაბამობა იქნება თქვენს ჩანაფიქრსა და თქვენს ახლანდელ მენტალურ მდგომარეობას შორის. თქვენ დაიღუპებით აი ეს ჩანაფიქრი რომ აგისრულდეთ, გესმით? Ამიტომ გეუბნებით რომ იმისათვის რომ თქვენ მიაღწიოთ რაღაცა წარმატებას ცხოვრებაში, ჯერ უნდა დაიწყოთ საკუთარი თავიდან მუშაობა. წარმატება ძალიან კარგია, ყველას გვინდა, მაგრამ ზოგჯერ არ არის საჭირო იმისათვის რომ არ დავიღუპოთ, გესმით? იმისათვის რომ არ დავიღუპოთ. ასე რომ თქვენ რომ თქვათ დღეს რაღაცა გიჭირთ, რაღაცა პრობლემა გაქვთ, ალბათ ეს არის საჭირო თქვენი სულიერი განვითარებისთვის. ამას უნდა დაუგვერდეთ. Და მიიღეთ აი ეს განსაცდელი, აი ეს არასასურველი პირობები, რაც თქვენ დღეს გაქვთ. მიიღეთ როგორც თქვენი სულიერი განვითარებისთვის. რაღაცა
გამოიტანეთ მაქედან სასარგებლო. დაფიქრდით, გესმით? დაფიქრდით აი ამ სიტუაციაზე. რატომ ხდება მაინც და მაინც თქვენს თავს? რატომ ხართ თქვენ მაინც და მაინც თქვენ აი ამ სიტუაციაში და ამ დროს? გესმით? აი ამ ყველაფერზე დაფიქრდით. Ეს სიტუაცია რაც დღეს არის თქვენთან, ხო? ეს ყველა უბრალოდ არ იქნება. Amas ექნება თავისი დანიშნულება და მიზანი. Სამყარო ყველაფერი ყველაფერი არის კანონზომიერე, კანონზომიერად რაც ხდება სამყაროში. Ჩვენთვის სამყაროს უღوار ვართ ჩვენ და ყველაფერი რაც ხდება თქვენ ჩვენი სულიერი განვითარებისთვის ხდება. მეოთხე ვთქვით, მეხუთე რა მოსალოდნელ ამბებთან იქნება დაკავშირებული განხორციელებული ჩანაფიქრი. Ესე იგი, ხო ხვდებით, რა მოსალოდნელ ამბებთან იქნება დაკავშირებული განხორციელებული ჩანაფიქრი. Შეიძლება ეს ჩანაფიქრი რომ შესრულდეს, ისეთი ენერგია წამოვიდეს სამყაროდან, რომ აი დაიწყოთ. Პირდაპირ მნიშვნელობით არ ვამბობ. Უბრალოდ ძალიან დიდი ენერგეტიკა, რომელიც იქნება შეუსაბამო თქვენთან. Ai nahet, nahotaba, rasmogitant, ai nahet, rasmogitant, mogitant, ceagete lobas, șeleba paralize buligahte, urot vegari mokmedot, tkventu ais ocnebebi agisrudat, ais grandiozul ocnebebi tu agisrudat, rats tkvent twinshi, konebashi, gidrialeps, gidrialept echla. Da megusev nahot. Რას გირჩევთ ტარო ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით? Რას გირჩევთ? Რას გირჩევთ შემოკარგოთ და აი რას გირჩევთ? გადააფასეთ თქვენ ცხოვრებაში აი ეს მოვლენები, რაც ყოფილა. ვისთანაც ქონიათ ურთიერთობა, ვისთანაც არასწორი ნაბიჯები და საერთოდ ზოგადად თქვენი არასწორი ნაბიჯები. გადახედეთ თქვენს წარსულ ცხოვრებას, როგორ გიცხოვრიათ. Da, i ყველაფერი საკუთარი თავი შეიცანით, გესმით? Ძირის ძირობამდე შეიცანით. Მედიტაციის გზით გინდათ თუ ლოცვების გზით, აი განმარტოვდით, ძალიან მშვიდად, ცალკე ოთახში და დაფიქრდით. Ვინ ხართ თქვენ? Ვინ ხართ? Რა პიროვნება ხართ? Რისი გამკეთებელი ხართ? Რისი შემსრულებელი ხართ, გესმით? Რა მოდის თქვენგან? Რას გასცემთ? Amazi da picrtit, ho? Amazi da picrtit, da? Ce-mi gan pirata, da se tir ceva? Raceliba meti pozitivi gaiețit. Raceliba meti siquaruli gaiețit. Emisat visrom, tkven miot igive. Tkven gagliat siquaruli. Tkven gagliat pozitivi. Da, tkven rom aiam deficit ganițit, ho? Tkven zalian cotas gasem ta iamas. Amiton, akedan gamodinare. Modit. Gaecit meti siquaruli. Gamoimushavet tkvens tavshi rogorc generatori ise. Gamoimushavet es siquarulis gordznoba tkvenshi da rats sheileba qvelas mimart gamoavlinet siquarulis sitpo motpineba, miteveba, miteveba imisatvis rom tkveni tskhoreba moçesrikdes, gesmit? Ak aris problemebi energetikuli, ainakhet, tkveni emotsiebi. Tkveni emotsiebi, chagetiloba, datrgunuloba, absoluturat datrgunuloba. Chagetilia tkvenshi is sasargeblo energia, razas tkven gigzavnit samqaro. Raton, raton aramushavebt am energias, raton arushvebt garet, siqvarulis sakhit, kosmosidan modis siqvarulis energia. Tkven ki akhshobt amas. Nu akhshobt, chemo kargo. Nu. Ai es khart tkven. Sibrazit და უკმაყოფილობით სავსე. Ამიტომ მოახდინეთ გადაფასება თქვენ ცხოვრებაში აუცილებლად და აღიქცეთ მეტი სიყვარულით, მიტევებით და პოზიტივით. Ეს იყო პირველი ვარიანტი. Მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. Რას გეუბნებათ აბა? Მეორე ვარიანტი. Რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? Რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი? Იმის თქვა დამავიწყდა, რომ გარანტიას ვერ ვიძლები, რომ ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, როცა თქვენს მიერ
როცა თქვენს მიერ იქნება აი ასეთი შეკითხები გამოწერილი, როგორც მე ჩამოვწერე. შეგვიძლია გამოვიყენოთ აი ეს ფორმულირება, რაც მე შევადგინე. Ra ședex mogitan tkveni chanapik da tkventan mimartebashi davsov ai am shekitkhvebs rogorc rogor targia ise visats gaqopt damireket da mimesejet am nomerze 599577343 vimeoreb 599577343 Videos care motarizează aplicațiile, să dați și găzduiți, dami rico, dami mesajul, dami contactul. Acolo Facebook, credeți aris mitite bune. Și am de acum o variantă este să răședeți smogitând de tăcere în ceana picrim. Mirele, rapi creptanerțat, credeți tăcere, echla oracolii, taro, meore. Meore, randina tarist kven, eschana pikrim, mesame, rogor energetico vibrație smuițavst kveni chana pikrit, kventan mimartebashi. Meotche, rashi itzleba mogitanot chana pikrma, pozitivuri da negativuri tvalfazresit. Mehute, ram mosalotnel ambeptan ikneba dakavshirebuli ganxortsielebuli chap. Ჩანაფიქრი და მეექვსე რას გირჩევთ ტარო ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში. Მოდით ვნახოთება. Პირველი. Რა ფიქრებთან ერთად ხედავთ თქვენ ახლა ორაკული? Რა ფიქრებთან? Აქ ჩანს 7 ადამიანი, რომელსაც ასევე Scoria simșuite. Bunebit mșuite adamieni, romăsat unda simșuite. Magram arauze simșuite. Magram ekneba. Aba vnahut. Vnahut ram din natari perspectiva, urom tkven keknebat simșuite. Ram din natari tkveni eschana picri. Tkveni eschana picri. Tkven beus arapezarit hot. Tkven holot gindat simșuite. Tkven imaze met smiahcept. Rasa tkven pikrot, itsit, imaze mets. Ai nahet. Qela mimartulebit. Tkven bedik tsqavobt. Ekhla tu ara momovalshi. Sheba es protsesi uke daqebulits aris. Ai bedik tsqavobt, ai madli modis samqarudan da dedamitsidanats, tsidanats, qoveli mkhridan modis madli tkvens mimartulebit. Da, amas carnahopt, tu ești șinagani hmac. Tu ești gata, tu ești dam cvelic, vor obiți energie viscan, ai es cristali ghicat. Meore, uci trari, și mi-ți le-am imugat odată, asta da scrinet modit și in ahedes. Arcani da vizualizații principit, ceau hmaudit, dați armoit ghinet, tu ești tavi, im sim și deși, im situația și Im gare moși să dați ghindătrum ahmocindete, să ați vizualizația. Randine tăți cuenii picrebi, cuenii oținvebi și șemtrua și materialist debat, cu engact perspectiva, rom, asrudes, ai est veni picrebi. Mitumedes, ai aseti programa gecneba tu cu et cuen. Est cuentan amovita, cuentan. Tkvenii es. Meor, mesamem, Mesame, rogor energetico vibrație smuițavst tkveni chanapikri. Ai nahet sastsaul. Es ikneba uzarmazari energetikuli vibratsiebi, romelits aseve tkven ganats garmodis gesmit. Es ikneba gamarjveba, es ikneba gargveba, gargova qvela im tsinaghmdegobisa, ras tkven khoniat tu gakvt ekhla. Tkven shezlebt ai am tsinaghmdegobebis gargvebas da gadalakhvas. Mesame, meotkhe. Ra sheizleba mogitanot chanapikrma. Ra sheizleba mogitanot chanapikrma, simshvide, sitsqnare. Tkven shegezlebat zalyan damshvidebit. Roitqian mindorze tsamoqvet da kholot ipikrot, magram agats aris zomiereba saciro, kho, sul pikri ar sheizleba. Imiton rom miqtseuls shirdeba moptkhileba, imisatvis rom khondet, kho,
თქვენი იყოს და კარგახანს გემსახუროთ, აი ეს წარმატება. Ამიტომ აქაც არ ჩავარდით ხიბულში. Ზომიერება გამოიჩინეთ სიხარულშიც. Მეხუთე, რა მოსაოდნელ ამბებთან იქნება დაკავშირებული ჩანაფიქრი. Ეს იქნება ერთგვარი სტრესი, ეს იქნება ერთგვარი გამარჯვების სტრესი. Გამარჯვებითაც შეიძლება ადამიანმა მიიღოს სტრესი. Და იმიტომ ვამბობ, ხიბლში არ ჩავარდეთ, ხიბლის გეშინოდეთ, გაწონა სწორდით მალე, ძალიან დროზე გაწონა სწორდით და გააცნობიერეთ, რომ ეს გამარჯვება არის თქვენი. Თქვენი გესმით და რომ თქვენ ამას იმსახურებთ. Გაუფრთხილდით, მოუფრთხილდით და აი ამ მოფრთხილებით და მეტი სიბრძნით მიიღეთ აი ეს გამარჯვება, რომელიც თქვენ გეკუთვნით. Მეექვსე, რას გირჩევთ ტარო ამ ჩანაფიქრთან მიმართებაში? Ai, რას გირჩევთ? Არის ძალიან კარგი კარტი ამოვიდა. Გირჩევთ შემოკარგო, რომ მადლიერება, მადლიერების გამოხატვა და გავიწყდეთ სამყაროს მიმართ, როცა აი ამ ბედნიერებაში იგრძნობთ თავს. Კარგით? Მადლიერება, მადლიერების გამოხატვა არ და გავიწყდეთ. Საერთოდ ზოგადად. Ხუთი თეთრიც რომ ვიმემ გაჩუქოთ, გამოხატეთ მადლიერება. Გესმით? Უმცირეს თანხაზე. Უმცირეს რაღაც კარგ მოვლენაზე, ყველაფერზე მადლი, მადლიერება მადლიერების გამოხატვა ისწავლეთ ხალხო, რომ უფრო მეტი მადლი გადმოვიდეს სამყაროდან. ხომ გესმით? Აი ამიტომ გთხოვთ ხოლმე და მოვითხოვთ თქვენგან, რომ მადლიერება გამოხატეთ, მადლიერება გამოხატეთ, რომ აი ეს ინფორმაცია, რასაც თქვენ ღებულობთ ხო, რომ პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. Ასე რომ აი ეს მეორე ვარიანტი იყო სასწაული და სასწაული არის მართლა და ვინც ახლა მისმენს ღმერთმა ქნას რომ თქვენ აქ სრულებოდეთ აი ეს მეორე ვარიანტი შემოკარგებო აი ესეთნაირად გაიშალა თქვენთვის ოშო ძენ ტარო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე რა შედეგს მოგიტანთ თქვენი ჩანაფიქრი გამოხატეთ თქვენი მადლიერება და აწკაპეთ ვიდეოს ქვემოთ ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, თქვენსა და ტაროს შორის და სრულიად ტაროს სამყაროს არხის წარმატებისთვის. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიდეოს ქვემოთ არის განთავსებული ყველა ის აპლიკაცია Facebook-ის ჩატრით, სადაც საიდანაც თქვენ შეგეძლებათ ჩემთან დაკონტაქტება გარდა მობილურისა. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, წარმატებას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.